მიმდინარე მსოფლიო ჩემპიონატს რაგბიში ოზურგეთშიც აქტიურად ადევნებენ თვალს, მით უმეტეს რომ წლევანდელ ჩემპიონატში საქართველოს ნაკრები მონაწილეობს. ჭიდაობის ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტმა სვიად უნგიაძემ გულშემატკივრებისთვის ფანკლუბი ჩამოაყალიბა. ყოველი მატჩის სანახავად მოქმედით ყოფილი სპორტსმენები, მწვრთნელები, სხვადასხვა ორგანიზაციის ხელმძღვანელები თუ უბრალოდ რაგბის მოყვარულები რესტორან ქალაქურში იკრიბებიან და საყვარელი ნაკრების გამოსვლას ერთად ადევნებენ თვალს. მშობლიური ნაკრების თამაშს ძირითადად დადებითად აფასებენ, მით უმეტეს რომ წელს საქართველოს საკმაოდ ძლიერ კონკურენტულ გარემოში მოხვდა და ჯგუფიდან გასასვლელად მას მეტოქეობას რუმინეთის, შოტლანდიის, არგენტინის და ინგლისის ნაკრები გუნდები გაუწევენ. მსოფლიო ჩემპიონატის მსვლელობა ის იქნება, ჩვენ ყველა მატჩზე შევიკრიბებით. ეს იქნება საქართველოს ნაკრების თამაში თუ სხვა ნაკრებების თამაში. დღესდღეობით შევიკრიბეთ რამოდენიმე ადამიანი, ჩვენთან გულშემატკივრები მოვიდა, ორგანიზაციის ხელმძღვანელები, ჩვენი კლუბის წევრები და გულშემატკივრო საქართველოს ნაკრებს. ძალიან ძლიერ ჯგუფში მოხვდა, აქა მოქმედი მსოფლიო ჩემპიონები ინგლისელები, ძალიან ძლიერი გუნდი ყავს არგენტინას, შოტლანდია. ეს იყო წლები, როცა 7 და 8 და 10 წლის საქართველოს ნაკრები ამათთან დიდი ქულები მარცხდებოდა 50 ქულიანი და 70 ქულიანი სხობებით, მაგრამ უკვე და ისე დახვეწა საქართველოს ნაკრებმა. უკვე ყველა მეტოქისთვის, იმ ინგლისის ნაკრებისთვის საშიში მეტოქია. როცა რო ბალეში გევდა, უნდა მთელი საქართველოს ბალეში იყოს, ასე 2 აზრი არ არსებობს. ეს დიდი დღესასწაულია, მარტო მინდა რომ ამ ყველა პატარა სახელმწიფო და მესამე მსოფლიო ჩემპიონატს თამაშობს საქართველოს ნაკრები და პლუს ამას რომ ადრეს ახალთამაში მიტერა შოტლანდიასთან ეს წარმოუდგენელია 9-3 განაბარი ბრძოლა, ჯერ კიდე დრო დარჩენილია და აი როგორ ადაპერ დამთავრდება არავინ მო არის ის და ძალიან დიდი პროგრესი არის ეს კლიანად ჩვენი სახელმწიფოს საქართველოს და ეთლანად რეგვის წინსვლა ძალიან დიდი ნაბიჯი არის ამათი ესეთი კარი გამოსული.